როდესაც ვიღაცის საქციელის პატიება გიჭირთ, გაიხსენეთ იმ წუთში ღმერთი თქვენ რას გპატიებთ, რა მდგომარეობას, რა დაცემულობას, რა განხეთქილებას, რა მიტოვებას, რომ მიტოვებული გყავს ღმერთი ხშირად ჩვენ შემთხვევაში და ყველაფრისთვის ძალიან გარდა ამისა, რომ ღმერთთან მიურთიერთობოთ და მადლიერებით აუხსნელმა გამუდმებული რაღაც აი ამ მისწრაფება გქონდეს აი ამ უქმნელი სინათლის ხილვისა. ამიტომაც ვისაც აქვს ეს მისწრაფება, მისთვის მიტევება ძალიან ადვილია. რატომ იცით? საერთოდ არ აინტერესებს ადამიანი რას დაუშავებს. საერთოდ არ აინტერესებს რა შეიძლება დააზიანოს კიდეც ფიზიკურად და მართლაც ასე ყოფილა. რამდენი წმინდანის შემთხვევა იცით, რომ ფიზიკურად აწამებდნენ და ეს კიდე ლოცულობდა ღმერთო მიუტევე არ იციან რასაკეთებენ. ამას არ გეგონოთ რაღაცა სახიობურად ამბობდა და იმიტომ ამბობდა რომ ვითომ ესე მოჩვენებითაც წარმოეჩინა და არა, უწყლად იმ სხივის მხილველია, იმ უხილავ უქმნელ ნათელს უყურებს, რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ და საერთოდ არ აინტერესებს ახლა ეს ადამიანები, მაგრამ განა გულშემატკივრობა არ აქვს. არ აინტერესებს ეს ცუდად კი არ გაიგო. აინტერესებს იმდენად, რამდენადაც უყვარს. და მისთვის პატიება ძალიან იოლია. ამიტომ შენი მზერა თუ ზევით არის მიმართული, მაშინ პატიება ძალიან იოლია. მაგრამ თუ შენი მზერა აქ მხოლოდ ამ ქვეყნიურზეა მიმართული, მაშინ შენ პატივმოყვარეობა არ გაძლევს ამის უფლებას. ახლა როგორ გაკადრეს შენ ახლა ამის შვილს და იმის ნათლულს და ასეთი თანამდებობის პირს და ასეთი რაღაცა რა ქვია განათლების მქონეს ვიღაცამ როგორ შემოგბედა რაღაცა ან უდიერად, ან უყურადღებობით, ან სიყვარულობით, ამისი პატიება აბა როგორ შეგიძლია ახლა შენ უნდა იმან დაფიქრდეს, ის უნდა გამოფხიზლდეს, იმან უნდა ითხოვოს შენდობა. და თუ კი შენი მზერა ზევით იქნება, იცით რა ეს საკითხები საერთოდ არ შეგაცვლით. ამიტომაც ასე იფიქრეთ, ჩემო ძვირფასებო, ასე იაზროვნეთ. ქრისტეს გონება განამარტო სისხლი და ხორცია საკმარისი, რომ მივიღეთ. ქრისტე გონებითაც უნდა მივიღოთ ჩვენ, რომ ქრისტეს გონებად შევიმოსოთ. მარტო ის არ ქმარავა სისხლი ჩვენ ზარღვებში აჩქებდება სისხლი ქრისტესი, როდესაც ვეზიარებით. არა, გონებაც ქრისტესი უნდა შევიძინოთ და ამ გონებიდან გამომდინარე იქნება ჩვენი მსჯელობა სწორედ ასეთი, რომ გადაუხდელ ვალს პატიებით პატიობს ღმერთი, მოწყალებით პატიობს უპირველესად ღმერთი. სამაგიეროდ ეს პატიება ჩვენ სხვისთვის შეგვიძლია, რომ იგივე განვიმეოროთ, ისევე როგორც სახარებაში წერია. იყავით თქვენ მოწყალენი, ვითარცა მამა თქვენი ზეცათა მოწყალე არის.